საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი მზადების პირველ ეტაპს იწყებს. გუნდმა შეკრება კლუბის საცხნელ ბაზაზე გაიარა. ფეხბურთელები ზესტაფონში მზადებას 24 იანვრამდე გააგრძელებენ. განახლებულ სეზონში ზესტაფონი 6 ახალწეულით ჩაერთვება. მარგო თარიგებს ლევან შარიკაძე, გურამ სამუშია, დავით რაჟამაშვილი, ლუკა გუგუჩია, ნიგერიელი თავდამსხმელი აბაიომი ოვონიკოკო და დავით მუჯირი შეუერთდნენ. Ძალიან მოხარული ვარ, რომ მომეცა ისევ საქართველოს ჩემპიონატში თამაში საშუალება და რა თქმა უნდა გუნდის მიზნებზე უკვე ბევრჯერ ნათქვამია, რომ ჩემპიონობის ვიბრძოლებთ. კიდევ ერთხელ მიმეორებ, რომ ძალიან რთული იქნება, რთული ორთაბრძოლები გველის, რთული შეჯიბრი გველის და ჩვენ ალბათ ყველაფერს გავაკეთეთ, რომ პირველში ჩემპიონი გავხდეთ და უახლოესი მიზანი ჩემპიონობა იქნება საქართველოს. ჩვენი მიზანი, რა თქმა უნდა, არ შეცვლილა, საქართველოს ჩემპიონები უნდა გავხდეთ, თასი უნდა ავიღოთ, სუპერთასიც და ჩემპიონთა ლიგაზე კარგი უნდა გამოვიდეთ და ჯგუფურ ეტაპზე უნდა გავიდეთ, ეს მიზანი გვაქვს დასახული და აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ეს. ძალიან კაი გუნდი შევიკრიბეთ, რა ვიცი, და ძალიან დიდი იმედები გვაქვს. ჩემი აზრით ძალიან კაი ცვლილებები განხორციელდა და ამ ვიჭების ყველას იმედი გვაქვს. 27 იანვრიდან ზესტაფონი მზადების მეორე ეტაპს ესპანეთში გაევლის. კლუბი მონაწილეობას მიიღებს მარბელიას თასის გათამაშებაში. მის სავარაუდო მეტოქეთა შორის რუსული ცსკა, ზენიტი, უკრაინული კიევის დინამო, რუმინული და ჩინური კლუბები ითვლება. 27 იანვარს მივდივართ ესპანეთში, გვაქვს იქ ტურნირზე ვიღებთ მონაწილეობას, ექნება 3 თამაში ჯგუფში, უბრალოდ ჯერ კენჭისყრა არ ჩატარებულა და ზუსტი გუნდები ჯერ არ ვიცით ვინ შეგვიძლია. დანარჩენი მანამდე აქ ვემზადებით და იქ ჩავარ და ვითამაშებთ ტურნირს, რომელიც არის ძალიან ძლიერი გუნდებით დაკომპლექტებული და იქაც ჩვენი ამოცანა იქნება, რომ იქაც გავიმარჯოთ, იქაც პირველობა ავიღოთ და თან სხვა დათვისაც აქ თან მოვემზადოთ. ძალიან ძლიერი შემადგენლობა ყავს და მე ვფიქრობ, რომ ძლიერი გუნდი იქნება ზუსტად ისეთივე, როგორიც იყო ეს ნახევარი სეზონი და ბევრად უფრო ძლიერი კიდე მომავალში. სეზონის მეორე ნაწილი სასტარტო შეხვედრა საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი 15 თებერვალს შინ გამართავს. მისი მეტოქე ზუგდიდის ბაია იქნება.